ფეხბურთის დროც მოვიდა და გადავიდეთ ჩვენს გოდერძი ჩიხრაძესთან, რომელიც გახლავთ გაგრის კლუბის ერთ-ერთი დამფუძნებელი. კლუბისა, რომელმაც მოიპოვა ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებები, განსაკუთრებით წელს, არადა მაშინაც კი როცა დაფუძნდა მე სხვადასხვა შორის ძალიან ახლოს ვიყავი და ვარ კიდეც ბესიკ ჩიხრაძესთან, ისიც მინდა გითხრათ, რომ ერთი პერიოდი ბესო ჩიხრაძეს ეს იყო დაახლოებით 2005-6-7 წლები ბესიკ ჩიხრაძეს ვეხოცებოდი, რომ ყველა ჩიხრაძეს შევაგროვოთ, ვინც კი ფეხბურთში ყოფილა მეტ. და ვერ შევძელი ამის გაკეთება, მაგრამ ყველა ჩიხრაძე აკეთებს თავის საქმეს, აკეთებს მე მგონი ფრიადზე და გოდერძი მინდა მადლობა გითხრათ წინასწარ, რომ აგერ გაგრის კლუბი, რომელმაც მართლა სენსაცია მოახდინა, სუპერთასზე გავიდა. მოკლედ გაგრის კლუბი ეს ის კლუბია, რომელიც არა მარტო სპორტში, არამედ პოლიტიკაშიც იტყვის თავის სიტყვას და უნდა იცოდეს თელმა მსოფლიომ, რომ გაგრა საქართველოა და სწორედ გაგრის კლუბი, როდესაც გავა ევროპულ და უკვე გასულია ევროპულ ტურნირებში მონაწილეობის მისაღებად, ამის საგზური აქვს მოპოვებული, რა თქმა უნდა, ყველა იკითხავს ეს რომელი გაგრაა და პასუხსაც მიიღებს. გისმენთ გოდერძი, დიდი სიამოვნებით და თავიდანვე ბესოს დიდი მადლობა, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო სწორედ ამ კლუბის ჩამოყალიბების მიზნით. ბატონო ჯამრეთ, მოგესალმები კიდე ერთხელ და მოვესალმები გულშემატკივარს, ვისაც გაგრა უყვარს და გაგრელები და უყვარს საფეხბურთო კლუბი გაგრა. მე ეხლა ვისარგებლე ისე ჩვენი ასაკის ხალხს როგორ შეიძლება გაგრა არ უყვარდეს ან სოხუმი და ან ლესერიძე. საერთოდ აფხაზეთის მხარე ყველა იქ გავიზარდეთ. ზაფხულობით ყოველ შემთხვევაში მით უმეტეს სპორტული კლუბები. კი, ნამდვილად ესე იყო. ამიტომ საბუთველიც მაიდან შეეყარა იმ სიყვარულს და იმ ენთუზიაზმს, ამას მოყვა პოლიტიკურიც და დაერქვა სახელი გაგრა. მე ვისარგებლებს თქვენი ეთერით და რახან ჩვენ დავიწყეთ ბესიკ ჩიხრაძეზე ხსენება, ის ერთ-ერთი ადამიანი იყო, მინდა მადლობა გადაუხადო იმისათვის, მარტო ჩემ პირადულში კი არა, მე მინდა გადაუხადო მთელი ქართული ფეხბურთის სახელით, იმიტომაც რომ მან ძალიან ბევრი ენერგია ჩადო, ის დიდი თანხები ჩადო და მე იყო და არის და იქნება და მთელი თავისი ოჯახით, ესეც მინდა გითხრათ, თავის ოჯახის თითოეული წევრი ამაზე ფიქრობდა. ნამდვილად ესე არის და მე მოხარული ვარ, რომ ასეთი სისხლი და ხორცი ასეთი ოჯახის წევრი მყავს. მე ვცდილობ და რა თქმა უნდა ყოველთვის გვერდში უდგევარ და უდგებ იმას, როგორც საჭიროა და საქმე მოითხოვს. რაც შეეხება კლუბს დაფუძნების დღიდან ჩვენ გაგვიჩნდა დიდი ემოცია. მე მგონი ვიდეო მასალა გაქვს მოტანილი, ხო, ჩაბარებული არის ვიდეო მასალა. თუ შეძლებთ მოგაწოდეთ ვიდეო მასალა, შენ პარალელურად ისაუბრე. კი, იყო ის დიდი ემოციები და ეს ემოციები და ეს ოცნებები ერთმანეთთან თანხვედრი იყო და იყო შემთხვევები, რომ მალე ვახწენებით წარმატებებს. და აგერ იყო შემთხვევა უმაღლეს ლიგაშიც მივიღეთ მონაწილეობა, ორჯერ 2011 წელს თასიც ავიღეთ და ავაპარაკეთ მთელი სოფლიო, რომ გაგრა საქართველოა. და 2018 წელს კიდე ახლოს ვიყავით, თითქმის 76 წუთი 2 თროს მოგემდით ქუთაის ტორპედოს და მოხდა ის, რაც მოხდა, ყველამ კარგად ვიცით და 2021 წელში 20 წელში უბრალოდ ვიზეიმეთ ის კიდევ ერთი ოცნება. ამ ოცნებას კიდე ის ოცნებას დაურთოთ, რომ ევროპაზე გავიდეთ და ქართველი ხალხის ეს გულშემატკივრობა ეს არ შევარცხვინოთ და მინდა კიდე ის ოცნებად გაგრძელდეს და გაგრაში ბესოსთან ერთად ეს მთელი ჩვენი არმია იმ საფეხბურთო კლუბის ერთად ჩავიდეთ და იქ ვიზეიმოთ დანატირ გამარჯვებები. ნუ რა თქმა უნდა, ესე იგი გაგრაში თუ ჩაყოლდი, გიორგი სიჭინავა ჩამოვა და რა თქმა უნდა, ის ჩვენი თანა გიორგი სიჭინავა, რომელიც ყოველთვის გვირეკავს, გვეუბნება, ვეკითხება როგორ ავართ, რა თქმა უნდა, ჩვენც ანალოგიურად მისი ოჯახის თითოეულ წევრს ვიცნობ და მე მოხარული ვარ, რომ გიორგი სიჭინავას იუბილის თამადა ვიყავი მცხეთაში სხვადასხვა და მთელი ოჯახი ესწრებოდა, ემზარ გახსოვს ჩვენის პერიოდი, როცა გიორგი აქ იყო და აქ არის ძალიან ხშირად, როგორც კი რაიმე მიზეზით იკრიბებიან ძველი დინამოელები და ამის მიზეზი გვაქვს ყოველთვის, როცა 18 ნოემბერს ვიხდით იმ ოქროს ბიჭების დიდ ზეიმს, დიდ გამარჯვებას ტაშკენტში, ყველამ კარგად ახსოვთ, დინამო რო პირველად გახდა ჩემპიონი და ასე რომ ჩვენ გვაქვს კონტაქტები იმ ხალხთან, ვინც იქ ცხოვრობენ, ჩვენი ყოფილი თბილისის დინამოს წევრები და საქართველოს ნაკრების წევრები. ეხლა რა ხდება მომავალში? ეხლა თქვენ გაქვთ სუპერთასი თბილისის დინამოსთან. თბილისის დინამო თავიდანვე მინდა გითხრათ, რომ არის ის გუნდი დინამო თვითონ, რომლის
გულშემატკივარი ვარ მთელი ჩემი ცხოვრება. მე მართალი ახლა მაკაბის კლუბის პრეზიდენტი ვარ და იმასაც გეტყვით, რომ საქართველოს ჩემპიონატის რეპორტაჟი მიმყავდა, როცა მაკაბი ხვდებოდა დინამოს და მაინც დინამოს გულშემატკივრობდი, ამ დროს მაკაბის ფავორიტი სუდანის ვიყავი. გარდა ამისა, ისე რომ დინამო მაინც დინამოა, თუმცა საინტერესოა როგორ ემზადება გაგრა აი ამ ჩემს მიერ შექებული დინამოს კლუბის წინააღმდეგ თამაშისათვის, მით უმეტეს რომ ამ ბოლო ხანებში დინამო მართლაც უფრო მაღალი რანგის კლუბად წარმოგიდგა და მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადავხადო რომან პიპიას, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ დინამოელებს ყველაფერი კონდეთ, ყველა პირობა შექმნილი, მაგრამ მე როგორც ვხედავ, ასევე გაგრის ხელმძღვანელობა ემზადებით, რომ ყველა პირობა შეუქმნა თქვენ კლუბს. აი ამასთან დაკავშირებით, ესე იგი მომავალ თამაშზეურის სიტყვა და თუ რა პირობები შეიძლება შეუქმნათ თქვენი კლუბის წევრებს. ბატონო ჯამრეთ მეც განმეორდები და ყველას გულში დინამო გვიყვარს. ყველა ქართველს მე მგონი არ არსებობს ადამიანი, ვისაც საქართველოს უყვარს, საქართველოსთან რა თქმა უნდა ასოცირდება თბილისის დინამო, მინდა რომ ყველა ასპარეზზე მას წარმატება უსწრო, ხოლო ამ გარკვეულ შემთხვევაში ჯერ ჩემი კლუბი მინდა და მე 21-ში. ხო, გასაგებია, რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის მისაღებია და გასაგებია. 21-ში. რაც კიდე მინდა რომ თქვა კლუბის შესახებ, მინდა რომ მართლა მეც გამოვხატო სითბო და სიყვარული ბატონ რომანის მიმართ იმისათვის რომ ნორმალურ ფარგლებში, ნორმალურ სიტუაციაში არსებობს დღეს თბილისის დინამო და მინდა რომ ძალიან ის ძველი ტრადიციები რაც დინამოს ჰქონდა არანაკლებად გავიმეოროთ რა ამ უახლოს პერიოდში. რაც შეეხება ამ 21-ს აი ახლა ჩავერთვები რა, გოდერძი მაპატიე, მაგრამ ჩავერთვები, შენ თქვი რომ შენც რომან პიპიას მადლობა უთხარ იმისათვის რომ ის ძალიან ბევრ ამას აკეთებს ქართული ფეხბურთისთვის, ძალიან ბევრს და აკადემია რომელიც ერთ-ერთი სახელოვანი აკადემია გახსოვს რამდენიმე წლის წინ ჩამოსული იყო სხვადასხვა თვითონ რომან პიპიას მოპატიჟებით იყო რონალდო ჩამოსული და დაათვალიერა, მეც იქ ვიყავი, დაათვალიერა ეს ბაზა, დაათვალიერა სტადიონი, ნახა თვითონ აკადემია და თქვა რომ პორტუგალიაში მე ესეთი აკადემია არ მინახეაო, გაოცებული თვალებით აეუყურებდა ყველაფერს და მართლაც დიდი სილამაზე იყო, ისე რომ კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ რომან პიპიას ქართული ფეხბურთის წარმატებაში, რა თქმა უნდა, ფედერაციასთან ერთად, რომელსაც ხელმძღვანელობს ასევე ჩვენთვის და ჩვენთვის საყვარელი ლევან გობიაშვილი, ყველაფერი კეთდება ამისათვის. გისმენ, გოდერძი. კი, რაც შეეხება 21 რიცხვს, კარგად დაკომპლექტებული, დაბალანსებული გუნდი გვყავს ჩვენ ამ ჩემპიონატში, ვცდილობთ, რომ ჩვენ მაქსიმალურად ხელმძღვანელობა ფეხბურთელებს კომფორტი შეუქმნათ, მართალია რომ საზღვარგარეთ ვერ გავედით და ვერ ჩავატარეთ შეკრება, მაგრამ თბილისში, საქართველოში გავიარეთ ეს შეკრება, მე მგონი ეს კარგად ჩაიარა ამ შეკრებამ და მე მგონი ეს შეკრებაც თავისას სიტყვის გამოიგებს. მე მინდა 21 საქართველოში სად იყავით? სად გაიარეთ ეს? უშუალოდ თბილისში ვიყავით, მაგრამ სხვადასხვა მიმართულებით გვიწევდა ხანაგური თამაშები და ასე რომ კმაყოფილები დავჭით. ველოდებით 21-ში რა თქმა უნდა ეს არის საქართველოს სანახაობრივად კარგი თამაში იქნება და მინდა რომ სამართლიანობა გაიმარჯვოს. მე კი მინდა რომ ჩემაგუდმა გაიმარჯვოს, მაგრამ ვინც კარგად ითამაშებს სამართლიანობა სპორტულმა ჟილმა თამაში ჩატარდება მესხის სტადიონზე თუ დინამოს სტადიონზე? ეს ჩატარდება მესხის სახელობის სტადიონი ვაკეში 6 საათზე იწყება ეს შეხვედრა. და არა დინამოს სტადიონზე. არა დინამოს სტადიონზე. ესე იგი გამოდის რომ როგორც ნეიტრალური მოედანი, ნეიტრალური სტადიონი. ნუ რა თქმა უნდა მაყურებლების გარეშე ჯერჯერობით. ხო ასია გადასული იყო, მაგრამ მოხდა ის რომ და მე ერთი იმის თქმაც მინდა რომ თქვენ უშუალოდ მადლობა გადაგიხადოთ ბატონ თენგიზისთან ერთად პაჭკორიასთან, იმიტომ რომ თქვენ არასოდეს არ იშურებთ ყურადღებას და სულ ჩვენთან ყურადღების იმას ამახვილებთ და მინდა რომ თქვენი ეთერის საშუალებით მოუწოდო ყველა ადამიანს, ვისაც გაგრა და გაგრელები და ქართული ფეხბურთი და გაგრის კლუბი უყვარს, არც ახლა არ არის გვიანი და შემოგვიერთდნენ, პატარა წყალობაც რო გაიგონ, ჩვენთვის დიდი სიკეთი არის, მარტო ერთი კაცი და ორი კაცი ძნელია რომ ამ სიტუაციაში ამ გაჭირებულ დროს
თავს ისე ვერ გაართმევს, როგორც ეკადრება, რომ ევროპაზე ძალიან მაღალი დონით წარუდგეთ მათ წინაშე და ამიტომ საჭიროა რომ ის ყურადღებაც, ის პატარა ფინანსებიც, ის ელემენტარული გვერდში დგომა ფიზიკურადაც, სულიერადაც ამ ბევრ რამეს მეტყველებს ეს და ძალიან გეთანხმები, შენ ძალიან კარგი წინადადება წარმოთქვი თენგიზ ბაჭკორიას შესახებ. თან ჩვენი თქვით რომ თქვენ მაყურებლები არ გეყოლებათ იმ თამაშზე, მაგრამ იქნება თენგიზ ბაჭკორია როგორც ჟურნალისტი ალბათ დაესწრება ამას და თენგიზ ბაჭკორია ის პიროვნება რომელიც 1000 სულდრის, ესე იგი თუ თენგიზი გულშემატკივრობს რომელიმე გუნდს, ჩათვალეთ რომ 1000 კაცის ჟირიამულია იქ და 1000 კაცის ხმა. ემზარ ხომ ეთანხმები, თენგიზი არის სპორტის ყველა სახეობაში, მაგრამ განსაკუთრებით იქ სადაც აფხაზეთის წარმომადგენლები არიან, იქ სადაც გაგრელები არიან, სოხუმელები არიან. ის თავის ჩაცმულობით უკვე არის თქვენი რეკლამა მთლიანად, ყველგან, მთელ მსოფლიოში, ყველა ენაზე, რომ დაინახავენ თუ არა თენგიზ ბაჭკორიას თავის კუდი, თავის ყველაფერი, ყველგან აწერია სოხუმის საქართველოა, გაგრა საქართველოა და ასე შემდეგ. მოკლედ ეს არის მოარული არა რეკლამა, არამედ მოარული აი ფაქტის კონსტატირება ის რომ ეს მართლაც საქართველოა და ეს იცოდეს ყველამ და არავის არასდროს არ დაავიწყდეს. ისე რომ როცა გყავთ თენგიზ ბაჭკორია, ჩათვალეთ რომ 1000 კაცით მეტი გულშემატკივარი ყავთ. რა შეიძლება? ამიტომ წინასწარ მადლობას უცხადებთ თენგიზ. გვეს გვიყურებს ახლა თენგიზი გამორიცხულია რომ ამ გადაცემას არ უყურებდეს, იმიტომ რომ ის არის ერთ-ერთი ისეთი უტყუარი გულშემატკივარი ჩვენი გადაცემების და ძალიან პროფესიული ჟურნალისტი და ამასთან სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. რაც შეეხება დინამოს, კიდევ ერთხელ მე თავიდანვე გითხარით, ჩემი დამოკიდებულება დინამოს მიმართ და რა თქმა უნდა, მე დინამოსაც უსურვებ წარმატებას და ორი მე მგონი ასეთი კარგ დონეზე მოთამაშე გუნდი წარდგება ერთმანეთის პირისპირ და ვივიწყოთ ის სტატუსი რაც გქონდა წარსულში დღეს გაგრა იბრძვის იმისათვის რომ განაცვიფროს სულ ხოლო დინამო იბრძოლეს იმისათვის და ამტკიცოს რომ დინამო მაინც დინამოა. დიდი მადლობა გოდეცი კიდევ ერთხელ ყველა ჩიხრაძეს მივესალმები ყველას ვისაც თუნდაც სფეროდენი წვლილი გაქვს შეტანილი ქართული ფეხბურთის განვითარებაში და ასეთები მე მგონი ხუთნი ხართ, ვინც საკუთარ მხრებზე აიღეთ ის ტვირთი, რაც ქართული ფეხბურთის ტვირთის აღებას ნიშნავს. ემზარ, ისევ შენთან გადმოვდივარ, ახლა ჩვენ ვისაუბრეთ მართალია კონკრეტულად ვილაპარაკეთ იმის შესახებ, თუ რა ხდება ოლიმპიურ კომიტეტში, თუ რა ხდება მსოფლიო ოლიმპიურ კომიტეტში და რა ხდება იაპონიაში. და ისიც გავიგეთ, რომ სწორედ ის ადამიანი, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე ოპტიმისტურად განწყობილი და რომელსაც განაწყო ყველა მთელი მსოფლიო ოპტიმისტურად ამ ოლიმპიადისადმი გადადგა. და რა თქმა უნდა, მისი ადგილი თავისუფალი დიდხანს არ დარჩება. და სხვა რომელიმე ასეთ ოლიმპიურ აი ამ საქმიანობაში დიდ მოღვაწეს არის უკვე კანდიდატი ამის? არის სპეციალურად ოლიმპიური თამაშებისათვის იაპონიაში შეიქმნა ინგლისშიც იყო ასეთი ოლიმპიური თამაშებისა და პარაოლიმპიური თამაშების სპორტის მინისტრი. სპეციალურად აი ამ თამაშების დრო აი ამ პერიოდში და ხასიმოტო მისი გვერდ და როგორც ამბობენ ექსპერტები და ჟურნალისტები ყველაზე უფრო დიდი შანსი მას აქვს რომ ძალიან დღესზე სწრაფად დაინიშნოს ორგკომიტეტის თავმჯდომარედ. მე მინდა დავუბრუნდე მაინც იმ სიტუაციას რომ თამაშების ჩატარება არ ჩატარება და მასში ჩვენ მონაწილეობა ჩვენზე ვლაპარაკობთ მსოფლიოში ბევრადაა დამოკიდებული რა სიტუაცია იაპონიაში. იაპონია არის ერთ-ერთი ის ქვეყანა, სადაც ჯერ იაპონია როგორი ქვეყანა თავის სიძლიერით, იქ ჯერ არ დაწყებულა ვაქცინაცია. არ დაწყებულა ვაქცინაცია. 400,000 დოზა შეიტანეს პარასკევს Pfizer-ის ვაქცინისა და იწყებენ ხვალ ექიმებით, ხვალ იწყებენ. როცა ჩვენ საქართველოში როგორი მოძრაობა არ მაიგივარებენ ქართველები თქვენ იაპონიას არ დაუწყია ჯერ ვაქცინაცია და კიდევ ერთი საგანგაშო ფაქტია შემთთვის იაპონიის მოსახლეობის 14% დაახლოებით არის წინააღმდეგი ვაქცინაციის. ეგ ცუდია. იმიტომ რომ ჩვენ აფეთქების ელემენტები ბევრი შეიძლება და ისეთ მეგაპოლში 35 მილიონი ქალაქში როგორც ტოკიო არის ის ყველაფერი მოსალოდნელი იმიტომ რომ ამდენი სპორტსმენი ჩავა ძალიან ბევრი ნაღმია ჩადებული რომ რაღაცა პრობლემა შენ ოპტიმისტი ხარ ხო გახსოვს რა თქვი მაგრამ ოპტიმისტი ხარ და სწორედ ოპტიმისტურად შევხვდით იმას რომ ეს ოლიმპიადა ჩატარდება და მაღალ დონეზე და განსაკუთრებით რა ჩვენ გვაინტერესებს როცა აგვიზის ჩვენი მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ძიუდოისტი და საუკეთესო სპორტსმენი ირაკლის ირეკიძე ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ოლიმპიური თამაშების
ოქროს მედლებზე უნდა ვიფიქროთ. და კიდევ ერთი მინდა გავისურვო, როდესაც გარკვეული წლების წინ სპორტის სასახლეში სადაც ტარდებოდა ფალავნობა სპორტის სასახლეში და მალხაზ ბერუაშვილი გახდა ფალავანი, გახსოვს ეგ ოჯახი გახსოვს, საერთოდ ბერუაშვილების ოჯახი, მალხაზი და გელა, რომლებიც იყვნენ ერთი ხუთჯერ, ერთი ორჯერ ფალავნები, მაშინ ჩამოვიდნენ იაპონელები და ჩუმად იღებდნენ ამ ქართული ჭიდაობის ილეთებს ყველას. იღებდნენ, გახსოვს ირაკლი, ესე იგი ამის შესახებ იყო საუბარი. ხო, ჯერ ჩუმად იღებდნენ და მერე განგვიცხადეს, რომ ხო დაგვიშვათ თქვენ შეჯიბრებებზე, რომ ეს გადავიღოთ ეს ილეთები, რომელსაც გამოვიყენებთ მერე შემდგომ ძიუდოში, ისე რომ ჩვენ რახან ვახსენეთ ეს, იმასაც ვიტყვით, რომ ქართული ჭიდაობა არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსის მატარებელია, მადლობა ამ ფედერაციის პრეზიდენტს, რომლის ინიციატივა ძალიან დიდია ამაში და რომლის წვლილი არის ძალიან დიდი, ეს გელა ბერუაშვილია და მის ძმას მალხაზ ბერუაშვილის და ალესანდრე დავითაშვილი, რომელიც საქართველოს 9 გზის თუ არ ვწდები, ისე ჯობია, მინდოდა მე თქვა რომ ამარა, ჯობია მეტი თქვა, ვიდრე ნაკლები 9 გზის ფალავანია, აი მათი დამსახურებაა და ყველა ის ვინც ქართულ ჭიდაობაში, რომელიც ოლიმპიურ თამაშებში არ შედის, მაგრამ მე როგორც არაოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი მიხარია, რომ ჩემთან არის ასეთი სახეობა, თუმცა მედალერი რა გაქვს. ისე რომ წარმატება ყველას, მადლობა ჩვენს ტელემაყურებლებს და რადიოს მსმენელებს, კიდევ ერთხელ შეგატყობინებთ იმას, რომ დღევანდელი დღის ახლა რომელიც საათი 6 ნახევარი საათსა და 40 წუთში 7 საათზე დაიწყება როტერდამში დაიწყება მეტად მნიშვნელოვანი მატჩი წყალბურთში საქართველოსა და კანადის ნაკრებ გუნდებს შორის და ბოლოს კიდევ ერთხელ იმის შესახებ თუ ვინ იყვნენ სტუმრები დღევანდელ ჩვენს მიმოხილვაში ემზარ ზენაიშვილი ოლიმპიური კომიტეტის გენერალური მდივანი საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის გენერალური მდივანი ოლიმპიური ჩემპიონი სოფლის ჩემპიონი და საქართველოს ნაკრების ახალგაზრდული ნაკრების თავარი მცველი ირაკლი ცირეკიძე მეორე სტუდიაში ჩვენ ყავს გოდერძი ჩიხრაძე რომელსაც უსმენთ რომელიც გაგრის კლუბის ერთ-ერთი დამფუძნებელია და ჩიხრაძეების საგვარეულოს საფეხბურთო საგვარეულოს წარმომადგენელი